ჰეი, ჩემო მახლობლებო, მე დღეს წარმოგიდგენთ Roblox და თქვენ თვითონაც მიხვდებით რას თამაშობთ, აი update, ახალი update ემატება. ზუსტად ასეთი ლაგები მაქვს, აი update Expansions Garden House Obi. ობის დღეს ჩვენ გადავიღებთ ობის და დავიწყოთ, ანუ აქ არიან ბებიას კვლელი კატები. ნელა წავიდეთ. ობიში ვარ მაგარი. აი რომ მაგარი რა. არ გამიგოთ თავის ეს არის ჩემი შინაც. ეგ თავის მოწონებები და ამბავები და იგენი და აგენი არ. ერთად არა უბრალოდ მომეჩვენა რომ ვითომ აი რო დახტებოდი რომ იძირებოდაო. აი ესენია ბევრი ლავა. ეს ლავა. ან აქ უნდა ვიყავ გასასვლელი და აი ეს არის ჩარჩოში, მაგრამ აი კაი მივდივართ ვთქვათ. აი ლაბირინთი ეს. და როგორც აი გამოვეცი ხო? არა, აი ერთადერთი სადაც მე ვერ გავედი, ეს არის აი ეს ადგილი. აი აქამდე თუ მივხვდით რა უნდა? აი შეხედეთ კედელი, მე მეგონა აი სიად. მე გადავედი მესამეზე და ანუ დავიხტუნავთო იმაზე კბილებზე და ესე როდესაც წამოვალ არ უნდა შევეხოთ. კარგად ეს ადვილია ჯერჯერობით, ოღონდ ბოლოში არის. ანუ ეს თვითონ ძალიან გადასული. აი შეეცადეთ რომ ლაბირინთმა ძალიან შორს წაგიყვანოთ, იმიტომ რომ ლაბირინთი რაც უფრო და უფრო წავა წინ, ესე იგი მით უფრო და უფრო ახლოს ხართ თქვენს გასასვლელთან. არა. ოხარ, მასე თუ მთელი დღე ვუმანდობი მე ასე არ რა მოხდება. არ მინდა რომ არ დავამთავრებ ბოლომდე ამ ვიდეოს და გავალ ნახევარამდე და შემდეგ დღე ნახევარს გავალ, იმიტომ არ მინდა რომ ეს ვიდეო ძალიან დიდხნიანი ამოვიდეს. ბოლოში მე მგონი რა მოხდა? ყველა მიცით რომ ოპა, ამ ეს რაც მოხდება, რაც არ გავალ ბოლოს ტრენჯამდე, ასე გადავხვდეთ ბებოს საქსოებს. ოპა. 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 ეწო. თქვენ შინამჩნიეთ საერთოდ რომ მივიდექი? მე ჩემზე ვერ შევამჩნიე. აა, ხო, შევამჩნიე. აი ჩეკპოინტი აქ რატო დასვენა, როდესაც არის დასაწყისი, აი აქ, ყურეთ. აი გადავიდე. და რამოდენიმე წამი მოდი, აი ასეთ რამეზე მოვკდი, ბოდიში, რამოდენიმე თუ გაიგონეთ. აი ყურეთ. თუ გადასვლას მოასწრებთ, მაშინ კი, ოღონდ რაფერი იცი, აი თუ დადექი და აი რას გონით თუ გადაიართ და ერთი ამბავი თუ მოხდა, შემდეგში უკვე აი მოკლედ და მოკლედ ამ სტრენჯი შეიძლება დამემშვიდობოთ, კარგად არ ვიცი. აი იხნერვებს მიშლის ასეთი რაღაცები, აი ახლოს რო Dutch Plays-ის Roblox-ში ამ ვიდეოს უყურეთ თუ გინდათ და ნახავთ როგორ ადვილად გადავალ. მე ძალიანაც ადვილად არის. არის ესეთი თამაში, სადაც გავლა თითქმის შეუძლებელია. ამ თამაშის სახელს შემშელა არ გეტყვით, ანუ არ დავწერ კომენტარებში და არ გეტყვით. იმიტომ თუ ეს ვიდეო ავა 3 ლაიქზე, შემდეგში გამოვა ახალი ობი, ან Roblox-ი jailbreak-ის ვიდეო. Jailbreak-ის ვიდეო შეიძლება არ დავდო. არის counter-ის ვიდეო. კიდევ Flize Festival-ის ვიდეო. და რა ვიცი სხვა. სხვა კიდე რა ჯამურ Murder Meister-ს აუცილებლად გადავიღებ, ამას ერთი აზრი არ აქვს. აი ცაპატას ეს ვიდეოში თუ ნახავთ, აი ამაზე 1 საათი იცვა. ამაზე გასვლა შეიძლება ანუ ესე გნა ვიხტუნავთ ნივთებზე, რადგანაც ბებიას ლავაში არ ჩავცვინძეთ ამ ლავაზე ვიტყვებით. Very good. მე რო სტრენჯი ვარ და აი გიგი ეს და იმით დავსეროთ აქ დაწერია ახლა მე არ მომწონს გიკითხოთ გიგი გიგინინი გიგინინი. აქ წერია 1021. 1021 არა, 1021 კი არა, 100,021. ხო, ნახავთ თქვენ ეს შეჯავ, კი. ანუ უნდა ვეხტონავოთ შემწვარ ნივთებს, აი. ეს ტაფაზე ობი აი წითელზე. არც შავზე, არც აი ეს გახურებულია უკვე. წითელზე უკვე იწვება. ორი ძალიან გადივიარე და არაფერი მომხსნი და მე რა მომივიდა რაღაც. ანუ აქედან ნაწილი კარგი შესავალი და არ უნდა არაფერი გადავიდე. აქ რანაირად. ახლა წავა ჩვენი დანჩვა. Hop. How? გადავიდე? Yes! Yes. ამას რო თქვენ გახვით. ჩიც ამ ნადრე უნდა გამოიწვია ის ყველაფერი. ამინა ისე დიდხნიანი რომ გამოვიდეს და დატოვოთ აი ერთი 11 10 შანსი ნულია იმისა, რომ მე ეს დავტოვო. ეს შეიძლება ამ კარამელზეც უნდა გადავიარო. ნახოთ აბა. მიდი, please. Yes. ანუ ამდენი ხანი წყური დავწყალოდი? მე ჩემი დაუდევრობის გამო მოხდა. ჩემი დაუდევრობის გამო. აი, აქამდე ახლა გასცემთ როგორ უნდა გაჩერო. აი, ამას ასე აადარებ, თუ ეს ასე გამტარი იქნება. ანუ შუაში თუ შეხვალ, ანუ მაშინ აიღორეთ გამტარი. აი. ახლა გეტყვით გამტარი ეს თუ არის თუ არა. აი ეს დაადობ ასე ქვემოთ არ უნდა ჩავიდეს. ეს არის გამტარი. რა? აი, ეს წვალების მახსოვს რომელიც არის ესა და ეს. თუ რა გამოვიცანი. ცაპატაცის ვიდეოში ვუყურე ამას და მახსოვს ანუ. შეგნები ხტონავს ამაზე. ბოლო ძალიან საინტერესოა. ბოლოში მე არ ხარ გაჩვენეთ. ეთი არ ვარ. აი ცაპატაცი მოკდა აი ზუსტად ამ ბებიას კამფეტებზე. აი ძალიან ჩვენც ვნახოთ აბა რა ბერძნელია ბებიას კამფეტები. სულაც არა. ან გამოდის რომ ცაპატაცი არის ნოფი. კაი, ნუ ვანობებთ სხვას. შეიძლება თვითონაც ნუ გვიგვართ, რა იცით. თქვენ რა აი ხო ხედავთ. სხვაზე თქვი ნუბი და მე რა გავაკეთე. ეს საცხოვრება არის ძალიან. აი აქ რო ჩექპოინტს კაცი არ დადგავს. ანუ ესე იგი, ამაზე შეგვიძლია გადავხდეთ ოპანილა გზამო. ანუ ჩვენ შევედით ბებიას პირში. შევედით ბებიას პირში, მოდი შევიდეთ აქაც. ბებიას ანუ გაცხელებული კისერს დავარქვით, ინა არ ამგონი ეს იყოს. არ ამგონი ეს ინა იყოს. შეიძლება არის ენაც, მაგრამ არის ლაზერი ენა. სადაც ანუ ესე უჭველი კუჭი იქნება ეს რაღაც, იმიტომ რომ საჭმელები და ყველაფერი ყრია აქ გადავრჩით. აი ეს დასაკუცმაცებელი ადგილია ალბათ მე ასე ვფიქრობ. არა, შენ ამას რა ვთხარი გიგინი? იღუთ და და გავიარეთ ოსა გადავრჩი. უცებ ესე გავიდეთ. მოვასწრებთ იმედი მაქვს. ვაკ. მე მგონი ეს იყო სულ. და თუ მოგიწონთ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოწერეთ ჩემი არხი და დროებით. კარგი.